მოგესალმებით, მე ვარ რუსუ და აბრამიძე და დღეს ჩვენ ვაგზავლებთ საუბარს ჯემალ ხარჩხაძის მოთხრობაზე იკი. წინა შეხვედრაზე ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, თუ რამ უბიძგა იგი სფერიცვალებისკენ. ახლა კი განვაგზოთ ფიქრი იკის პიროვნებათქმევის რთულ პროცესზე. და нахоти саფეხურები, რომელიც იგი gaiara сана მიქცეოდა სრულფასოვან შეიძლება ითქვას пировნებათ. პირველი саფეხური ალბათ გახლავთ სწორედ გაквиრვების და კითხების დასმის саფეხური. მე მინდა აქ არისტოტელეს ცნობილი ფრაზა გავიხსენო. ფილოსოფია იწება გაквиრვებით და თავდება კიდევ უფრო დიდი გაквиრვებით. ვფიქრობ ძალიან მარტივია მივხვდეთ არისტოტელეს ციტ quotes-ს. აი სწორედ მაშინ იქიწება ფილოსოფია, სადაც ადამიან სამყაროში ეبادება კითხვები. და უფრო მეტიც, ფილოსოფია ეს არის უსასრულო კითხვების სამყარო. და ის არასოდეს არ მოთავდება ერთი მოკრილი და ზუსტი პასუხით, ხო? რაშვეშია, რატომ გამახსენდა ეხლა იგისთან დაკავშირებით, თუნდაც არისტოტელეს ეს ფრაზა საერთოდ კაცობრიობის ისტორიაში გარდამტეხი ეტაპი პირველ ყوفილ ადამიანების ცხოვრებაში დაიწყო სწორედ მაშინ, როდესაც მათ დაიწყეს გაკويرება და პირველად მოცემულობას სამყაროს დაუსვეს კითხვები. აი, კითხვით იწყება აზროვნება. ამიტომ არის ძალიან ხშირად ჩვენ ალბათ გაკეთილზეც გხვお手ებიან ხოლმე, ხო? დასვით რა შეიძლება ბევრი კითხვა. тото кיתхва, роდესაც гичдеба самқароში кיתхва, эс нишნავს, ро изцэф азроვნებას, изцэф фикрс. да цина шехведразец гаусвит хази, ром иги агмочндеба жокში ერთადერთი адамი, винц диди беладис карапзе асвлис дрос, дасвамс кיתхлас. да уфро метиц, аям цутидан моқолებული игиши რა თქმა უნდა ნელ-ნელა და ეს არ ხდება ერთბაშად იმიტომ რომ გახსოვთ იგიჯერ სიტყვებსაც ძლივს პოულობთ მე რე სიტყვებს ძლივს აზრამდე მიიყვანს მაგრამ იგი მიდის იმ ეტაპამდე რომდესაც უამს სიტყვებს აი მე ამოგიკითხავთ სიტყვებს რომელიც ებადება იგის თუ გახსოვთ ტექსტის მიხედვით რატომ ავიდა ძველი ბელადი უდროოდ ანუ სანამ ხლებსში зала არ გამოצლია დაწინების ხარაფზე რატომ არ მოიხედა უკან რატომ დარჩა მე sinarfekhurebi, რატომ azdis shvil belats gamkhetsebuli nadiris suni, რატომ qriales igis kheulshi tsukhili, რატომ veralagebs itqwebs, რატომ ar tsaiqwanes sanadirot, რატომ maqs nistmebs chamoatsvenili photlebis zurneli, როგორ gadaitanan nis igis titma აი გთხოთ ამას მიაქციოთ ყურადღება ნის სახე სილაზე რატომ წაშალა წვიმამ ეს გამოსახულება ნეტავ როგორ უნდა მოიქცეს რომ ნის სახე აღარ წაიშალოს სად მიდიან ღვის და გამის თვალები მერე რად ჩნდებიან შიშველი მთის თავზე სად წავიდა ზუ დარჩება რაღაც იგი რომ გაakreვა თუ არ დარჩება და რა დარჩება აი o am ravī kitwa iqris igis gonebaši ukvetanda tan tavs akar shemizlia isev da isev važas aluda ketela urs ar davobrunde tken zalian kargat gaxsovt istsena rodesats aluda pirlad upiris pirdeba tavisianeps ta rodesats mat qvelaze tsnobil da აი ესეთ ფუნდამენტურ შეკითხვას უსვამს თითქოს ხო? გახსოვთ ეს კულმინაციური შეკითხვა პოემაში, როდესაც ალუდა მიმართავს თავისიანებს, ჩვენ ვამბობთ, კაცნი ჩვენავართ, მარტო ჩვენ გვძიან დედანი, ჩვენავ ცხონდებაც ხ્વાસ ყოლას კუბში მოელის ქშენანი და ასე შემდეგ, მაგრამ მინდა გითხრათ ერთი რამ. აქ ალუდა კითხავს თემს არ უსვამს აქ ალუდა უბრალოდ ხმამაღლა სწვამს কিতხებს, იმიტომ რომ კეთელაურმა შენი ვრადიცის, რომ ამ კითხვებზე პასუხი თემს არ აქვს. ამიტომაც არის გასაოცარი სცენა თუ გახსოვთ, ხევსურ ჩვილებიო გადიქცევიან ტყემლადაო. საოცარი რაღაცას ამბობს ბაჟა, იმიტომ რომ მათვის gaugebaria ras აი როგორ ვთქვა, რა სისულელეს ამბობს ეს კაცი, კაცი რომელიც გუშინ ყველაზე მერტ მტერს ჭრიდა მარჯვენას, რომლის ხავზეც მარჯვენები ჭრთესავით კიდია, აი დღეს გამოვიდა და უცხებ ამ დაკანონებულ საუკუნეების მანძილზე მიღებულ ტრადიციას წოდვიან ბრალიან სამართალს უწოდებს. ამიტომ ბუნებრივია асухс арелис алуდა თავისიანებისგან алуდა свамс хმამაღლა კითხებს და ვიმეორებ ის ამ კითხას საკუთარ თავს უსვამ ამაზე პასუხს ის პოულობს ისევე როგორც იგიის მისწრაფებები რა თქმა უნდა gaugebaria ყველასთვის gaugebaria უფრო მეტიც ნი აი ნი რომელიც უყარს ხო იგიის ნიც კი ვერიგებს რა šķirs იგის და თავდაპირველად ეშინია მისი. უფრო მეტიც, არც ზუმს არესმის ბოლომდე და ალბათ, ალბათ არის ამაში რაღაც სიმართლის მარცვალი. იცით რა, ეს პირველი კაცები, სვამენ ცოტა არ იყოს gaugeber კითხwebs თავისი ეპოქისთვის. გაიხსენეთ ალუდა კეთელაურში ფინალური scena, როდესაც ნისლივით მიდგა ხატობაზე კურატით ხელში ალუდა მართლაც რა შავ დღეში ჩავარდა ხევისბერი ბერდია. იმიტომ რომ ხევისბერი ბერდიასთვის gaugebaria, რა სითხოვს ალუდა კეთელაური, ხომ? უფრო მეტიც. სწორედ ამიტომ ბელადებს არ ააქტ ასეთ კითხებ ზე пасху. სწორედ ამიტომ არ უყUART ბელადებს და ნახეთ ისტორია რამდენდო. ამის დღეワンдел დღემდე გამოიმეორებს ამას. არ უყვარს სამყაროს ამფეთქებელი კითხვის დასმა. არ უყვარდა ამიტომ კითხვის დამსმელს აუცილებლად მოიყვეთენ. თუ იგისავით სასიკვდილო ხარაბზე არა უშვეს, ალუდასავით თემიდან მაინც გააძევებენ, როგორც სედმეთს, როგორც რაღაც gaugebars. ასე რომ პირველი და ყველაზე მაღალი საფეხური ალუდას упросто рад იგი სამ შემთხვევაში და ასე რეალუდასი ალბათ ხო ფერიცვალებისა ეს გახლავთ გაოცება და შემდეგ დასმული კითხვები ეხლა მოდერნო საფეხური თანდათანადის ხო მოდერნო საფეხური მე ვიტყოდი აი არაჩეულებრივად ამბობს ჯემალ карчхаწე რომ მალე გაквиრება цოდნად екცა ხო იგის აი რასნიშნავს იგი აკlirდება სამყაროს და აი ყელაზე სიმბოლოური მეტაფორა სწორედ ამ დაკويرებაშია. და ამ დაკويرების დროს თუ გახსოვთ, სხივის მიადევნებს თვალს, ანუ სამყაროს სამყაროსთან გამარტოებისას სხივით აიხედავს ზევით. აი მაშინ გასწორდება პირველად ეს წელში მოხრილი იგი და რითიმ თვდება ეს ახედვა, ანუ გამართვა იგი სი იგი შეიგრძნობს იმას, რასაც ტელევიზია ფშაველას სამყარო გვიშლის თვალწინ. იგი შეიგრძნობს, რომ სამყარო არის ერთი და რომ იგიში ზის ბელადიც, ცაც, ღისთვალიანუ მზეც, მთვარეც, ნიც, ზუც, რომ იგი ყველა შეა და ყველა ფერი ნიშში მასში იგიში. აი ეს არის სამყაროს თლიანობის შეგრძნება, რაც წელში გამართავს იგის, ხომ? და შემდეგი ეტაპი. ახაც არ მთვردება იგის პიროვნული სიმაღლლის სიმაღლეზე ასვლა და შემდეგი და ყველაზე მნიშვნელოვანი ეტაპი. ესიცით, იგის უყვარდება, ხომ? და ის სიყვარული აქცევს მას где вдруг родит ადამიანად. Гасოთ, эха на цармобеში არის, როდესაც ფიზიკური კავშირი აქ ნისთან და პირველად გაორება, იყება იგიში, რატომ დაмахინჯ და მის ხელში, იმიტომ რომ ძალიან მალე ხდება იგი, რომ ვ небо схვარamia და სულ схვარამ არის სიყwarlული. და აი ძალიან მალე დაწმენც თავის არსებაში არა გახსოვთ აი ამ დამახინჯებულnis нис კлав დაუბრუნებს თავის არსებაში და წარმოსახვაში შვენიერების სახეს და აი აქ მე შეიძლება თქვა რაღაც ძალიან დიდ ნახტომსაკეთებს იგი იმიტომ რომ უეცრად იგი სიტი სილაში გადაიტანს ნის პორტრეტს და ჩვენს თვალწინ იბადება ხელოვანი. ეს არის პიროვნების ძალიან მაღალი საფეხური, ხო? შემოქმედი ხდება იგი. და ისე აქვს ეს პროცესი აღწერილი ჯემალ კარჩხაძეს ნამდვილად ჩემი სიტყვებით არ ღირს ამ араჩეულებრივი ხატრული პასაჟის ფჭალებში დამახინჯება. მე გთხოვთ ეს ადგილი განსაკუთრებული გულისყურით წაიკითხოთ და მე ერთ რაღაცას ვიტყვი, აი, ოდესაც მე ვიკითხულობ ამ ადგილს და რა საოცრათა აქვს, ეს როგორ აквиრდება საკუთარ თითებს, იგი თითებს, რომელმაცილაზე ნი შექმნა მე махსენდება રોდენის ძალიან ცნობილი კანდაკება. არაჩვეულებრივი კანდაკება, რომელსაც, აი, ეცდები გაჩვენოთ კიდეც ეკრანზე ეს კანდაკება და რომელიციც იცით რომ შესულია, რომელსაც ქვია ღთის ხელი, მაგრამ ერთ რამეში ვარ დარწმუნებული. აი, თავად ხელოვანს და შემოქმეც აი ზუსტად ესე ამოზდის ხელიდან სამყარო როგორც ეს როდენის ხთვის ხელშია განსхеულებული. აი დააკვირდით ამ კანდაკებას და კიდევ ერთხელ შეიგრძნობთ რამხელა ძალა შემოქმნებებითი зала და აი სილაზე ნის პორტრეტის დახატვით როგორც უკვე გითხარით იგი ხდება შემოქმნე იგი ხდება ხელოვანი და ამიტომ კიდევ უფრო დიდი საფრთხebელადებისთვის. მე ახლა აქ თავს აღარ შეგაცვენთ. არ გახსენეთ, ცალთვალა მეფიდან მოყოლებული ვერიტანენ თავისუფალ ხელოვანს, ხელოვანთქო, ბელადები. ამიტომ არიან თავის სამსახურში უნდა ჩააყენონ ან არა და ეხლა აღარ გავიხსენებ რამდენი დიდო სტატისტვის მოუჭრიათ марჯвена ზუსტად ბელადებს მხოლოდ და მხოლოდ ერთი ბრალდებით რატომ კარგი აგიგია ხომ არსაკიძის გზას ძალიან ბევრი ხელოვანი გაყ올ია აღარაფერს ამბობ 37 წლის რეპრესიებში რამდენი ხელოვანი მოიცილა ბელადმა იმით რომ ხელოვანი თავისუფალის ადამიანია ამიტომის ყველა ხელისუფლებისთვის საშშიშია და ბოლო აკორდი. ეს გახლავთ პიროვნული გზის ინდივიდუალობა. რას გულისხმობ ამ შემთხვევაში? ფერიცვალების გზაზე მოდი დავემახსოვროთ ერთი რამ. ადამიანი მარტოა. აი, რამდენადაც უცნაური არ უნდა იყოს, ეს არის მარტო ერთის გასავლელი გზა. და რა მინდა გაგახსენოთ. აი თუნდაც ისევ და ისევ ბწინვალე პოემა ალუდა კეთელაურს დაუბრუნდები. იქ ალუდა კეთელაურში ჩვენ ვამბობთ რომ ალუდა სწავს მინდია. მინდია რომელსაც ისმის ალუდაზე. მე მინდა ერთი რამ გითხრათ. მინდია შინაგანი გუმამი ეუბნება რომ ალუდა ალუდა მატყუარა არ არის. მაგრამ მე ვერ ვიტყვი რომ მინდია არის გამგები ალუდასი. არა, ის არის თანამგრძნობი. თანაგგრძნობა gagebas არნიშნავს. მინდია რომ მინდიამ რომ ალუდას gaugos თვითონაცის სიმართლე უნდა გაითავისოს. სხვათა შორის იგიშიც ზუ ხომ არის თითქოს ის მხოლოდ გულშემატკივარია. კამაგებები ისინი ჯერ ვერ არიან. ამიტომ ამ გზაზე ქეთელაურები იგი ისინი მარტო მიდიან, არა? ეს გolgothis ისეთი გზა, რომელიც მარტო მੁੰდა გაიარო და კაცობრიობის ისტორიაში თვენ წელსში გავიმართეთ ეხლა ხო თანამედროვე კაცობრიობა აღარა ვართ ის თანამემამულეებივით თითქოს წელსში მოხრილი მიწაზე ხელი არ დაგქთრებს მაგრამ გავიხსენოთ წელსში გამართვის ფშქალებსში შემდეგ რამდენი გენიოსი გაუყენეთ ინკვიზიციის გზას რამდენი გენიოსი გაუყენეთ ისევ ბელადებმა არა ბელადებმა გაუყენეთ დიდი დაძინების ხარაფს ასე რომ და ბოლო დეტალი რაც მინდა გამოვყო ნაწარმოებიდან აი სულიერის სიმაღლის ყველაზე მაღალი საფეხური იგიში ისევე როგორც ალუდაში. ნაჩვენებია ჩემი აზრით იმ ეტაპზე იმ სცენებში, როდესაც იგიც და ალუდაც მიდიან სიკვდილის გზისკენ, огоნდ ერთი წუთით არ მიდიან თავის მოძმეებსე განაწენებული. პირიქით იგიცაც და ალუდასაც მეაქცაოც არის სიყვარული თავისი თვითისტორმების აი ამითარიანი ისინი გამორჩეული ადამიანები ხო შეუძლებელია აი შეمزარავია ფინალი ალუდა კეთელაურის შეუძლებელი ეს scena არ დაგამახსოვდეს გაიხსენეთ მოკვეთილი ალუდა ისევე როგორც იგი spectator-ის წინა ბელადმა უკან არ მოიხედა გახსოვთ უკან მოუხედავად წავიდა ალუდა და იგი უკან იყურებიან და რატომ? იმიტომ რომ უკანაც სიყვალს სწოვებიან. გაიხსენეთ ალუდას დამშვიდობა, როგორ ერთიმაბრუნვა თავისო, ხო? და იმერ თავის მობრუნებაში როგორ ემშვიდობა საჯიხوئებს, როგორ ემშვიდობა თავის მშობლილ, ხო? რა ვიცი მე, მიცაწყავს, ზუსტად იგიც ასე მოიხედავს უკან. იმიტომ რომ იგი უკვეquela კითხვაზე პასუხი იცის. იგი მიცის რომ ის გამორჩეულია. იგი იცის, რომ ის ბელადზე ძლიერია. იგი მიცის, რომ უკანტოვებს სიყვარულს. აი ნიში უკვე სიყვარულის ხივი ჩაღვარა. იგი მიცის, რომ უკან რჩება წელში გამართული ზუ და ყველაზე მთავარი. იგი მიცის, რომ ის აუცილებლად გასაציრი მსხვერპლია. მე არ შემიძლია ახლა არ მოგიკითხოთ ნაწარმოებიდან ზუსტად ამ ჩემი ბოლო აზრის დამამკვიდებელი ციტატა. тавусминот ჯემალ карჭხაძეს და იგი მიხვდა რომ ყველაზე უფრო მისი წელში მოხრილი ვიწრო შუბლიანი ძმები შეცხობდნენ და ევედრებოდნენ გამართოს იგი იგი სხეულში დიდი სი Strafit ჩმოიჭრა ურიცხვი ტომიquela გამართული იყოquela მხრებში გაშლილი და სას უқуრებდნენ. აი ამ იმედით ადის იგი დიდი დაძინების ხარაფზე და აი საოცარი კადრია და ყველაზე მთავარი, აი, ოდესაც იგი უკან ასკნელი, ან უნდა გადაეშვას დიდი დაძინების ხარაფში და როცა მიცას ვეღარ იგრძნობს ფეხქვეშ, აი, ბოლოდან თავი მიხედა машин მოხდა და მე გაგახსენებთ ყველაზე მთავარს, როდის მიხვდა იგი, როცა pech kwesh mi tsave gari gtzno igiskan storet is darcha rats igishi igi igo aya magiuri metaforit amtavrebs notkhrobas da zalyan martivi kitkhakvcheba ra darcha ra igulis khma jemal kharchadze mam saotsar frazash martivia pasuxi igiskan darcha tavisu palisuli igiskan darcha girseba igiskan darcha tselshi gamartuli zu იგისგან დარჩა ყვალი. სხერპლები უკვალოდ მაინც არ მიდიან, ხომ? აი და რაც მთავარია, იგი პირველი പിറვნება დედა მიწაზე. ეს არის ჯემალ ხარჩხაძის მოთხრობის მთავარი სათქმელი და ვიდრე საუბარს დაამთავრებდეთ, მე მინდა ამ араჩეულებრივ ციკთან დამშვიდობების წინ შეგახსენოთ ოთარცილაძის араჩეულები გილგამეშის მოტივებზე დაწერილი აქვს მაგ სტიხი 3 ფირფიტა და იქიდან რამდენიმე სტრიქონი გავახსენოთ აი ესეც რაღაცას ამბობს ოთარცილაძე ტიხის 3 ფირფიტაში რაც უნდა მოხდეს დიდი ხნის მერე ბევრჯერ მომხდარა დიდი ხნის წინათ და თੁਰმე შენად მიჩნეულ ფიქრებს ფეხი აउडგამთ ეუფრატის პირას და იცით უცნაური რა არის? 21ე საუკუნეშიც ზუსტად იმავე პრობლემებზე ვფიქრობთ ადამიანები,razets ეუფრატის პირ პირას ჯდომი გილგამეში ფიქრობდა. და დიახაც, აი ჯემალ ხარჩხაძის ეს ციგნიც, არის კიდევ ერთი დასტური ისევ და ისევ ოთარჭილაძის გენიალური ფრაზის სისწორის სისწორისა. დიდი ციგნები ახალს კი არ ამბობენ ახლებურად ამბობენ ძველს. აი მე ოთარჭილაძის ამ სიტყვებით დავემშვიდობები. ჩემთვის უძვირფასეს აი არ დაგიმალავთ წერალს, ჩემო ხარჩხაძეს და მის გამორჩეულ მეტაფორას თავიდან ბოლომდე, დიდდა ლამაზ მეტაფორას კაცობრიობის ისტორიაზე. გისურვებთ იკითხოთ, იკითხოთ ჯემალ კარჩხაძის ნაწარმოებები და meromorphic თქვენ გასაოცარ სამყაროში აღმოჩნდებით ახლა კი გემშვიდობებით და მადლობა ყურადღებისთვის. ნახვამდის.